ერთსაც კითხავდა დაამთავრ მსოფლიო ჩემპიონატის ფინალზე იღავით ბატონო მერავ და ცოტა ესე კი განელდა უკვე ეს ხო არაფერი არის მეწერა სხვათა შორის კაია რომ დაუბრუნდით მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს რაც შეხება აი თვითონა ეს ამ ეს თამაში რომ ნახე ემოცია ესეთი მქონდა რომ კიდევ ერთხელ დავწუნდით რომ კაცობრიობას ამაზე მეტი ამაზე კარგი არაფერი არ მოუგონია მე ესეთი რა ისეთი ემოციებში რა სპორტის სახეობა ჩემგონება ხო ფეხბურთი ჩემაშულო ვაფშე მეკითხა რომ ფეხბურთის იმას ალბათ სპორტის სხვა სახეობებს ადარებ მეთქი არა მე ვთქვი სპორტის სხვა სახეობებს კი არა საერთოდ ყველაფერს მეთქი რაც კი რამე მოგონილა ამაზე მეტი რამე გინახიათ მეთქი ეს ეს თვითონ ამ ჩემპიონატს რა შეეხება რა კიდე ეს ერთი რაღაცა ესეთი ვთქვი რაც თქვენთან მინდა გავიმეორო რომ რის ხარჯზე გახდა არგენტინა მსოფლიო ჩემპიონი ხა სხვაგან არ მომისმენია მე მიმაჩნია რომ ну расакурелия месси 90% ხო месია და მეტიც არა რო გავანებოთ იქ ცრენელი ფეხბურთში როგორც არის მან ხო ხო იყო ამ დონის გუნდები არგენტინას ხო ყოველთვის ყავდა შემოადგენლობა უკეთესებია შემოადგენლობა ხო უკეთესებია არასდროს არ მომხდარა რატო რო პირველად მოხდა მე რაც ფეხბურთში ვნახე ხა ახლოდანაც როცა უყურებ შეიძლება მე სხვა თვალით უყურებ პირველად ვნახე რომ ფეხბურთელებმა რომელიც ხა ძალიან დიდი ზონის აი დეპაული პირველ თამაში რაღაც ერთი ბურთი ისეთი მომენტი იყო რომ ისე დაარტყა რაღაცა ჰავლე იყვია იმ დარტყმას ისე დაარტყა ჰავლე რომ ნერვები ამეშალა ვიძახდი რომ ეს საერთოდ ნაკრებში როგორ აიყვანეს მეთქე დეპაულიდან გამომდინარე მინდა მოუყვე ესეთი რაღაცა რომ არგენტინა გახდა მსოფლიო ჩემპიონი მესის დაემატა ის რომ დანარჩენმა ფეხბურთელებმა სიცოცხლე გაწირეს რა რამოდენიმე თავდადებას რას ვიძახი იცი ჩვენ ხა ფეხბურთში თავდადება ხშირად ხდება და ვიღაცა იმაზე მეც ხანდახან გააკეთებს რომ რაც შეუძლია ამა თუ იმ მომენტში ერთიანები გახდა არა ერთიანები არა ამოწურეს საერთოდ კი აი სიცოცხლე თუ მაგალითად ამ დეპაულიმ რაღაცა ღმერთმა მიცა მაგას რომ უნდა იცხოვროს მაგალითად 80 წელი ან 75 წელი იცხოვრებს ერთი 5 წელით ნაკლებს იმიტომ ის 5 წელი დატოვა იქ აი ეს იმასთან საფრანგეთის ნაკრებთან იყო მომენტი რომ აი დეპაულის ყველა უმეტესობამ ესეთი რაღაცა გააკეთა მაგრამ ამაზე უყვები რატო რომ რაღაცა მომენტი იყო როცა აი ორი ნაბიჯი იყო კიდე გასაკეთებელი რომ იქიდან რაღაცა შეტევა არ დაწყებულიყო და ცნობა შეხედა რომ და არ დაუძახა რომ ამ ორ ნაბიჯს რატო არ გააკეთებო იმიტომ იმ ორ ნაბიჯს აღარ გააკეთებდა ეს იმიტომ იმ ორგანოში არაფერი აღარ იყო დარჩენილი და აი ძლივძლი და მიხვდა მსვლელმიც მიხვდა რომ უკვე შესაძლებელი იყო ის კი არ იყო და აი როგორც ხდება რომ იქნებ კიდე გაიქცე და თავს ძალა დაატანე და არა იქ აღარაფერი აღარ იყო და ჩვენ იმ ორგანიზმმა ამოწურა ყველაფერი და სიცოცხლეს გაწირა ხო დავარდებოდა იქ კიდე სიცოცხლე გაწირეს მესის გულს აი მესის შეწირეს რამოდენიმე წელი თავის ხოვრების და ამან მოიტანა ის თორე ეთრო საუკეთესო ფინალი ხო სოფლიო ჩა რაც კი რა მე მგონი თამაშიც რა ვიცი ჯერ კიდე არ დამიწყები ეგეთ თამაშიც არ მინახია მე მგონი